CSKO-ში 20-მდე მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული საბჭოს წარმომადგენელთან შეხვედრა გაიმართა. მიზანი ახალგაზრდებისთვის საარჩევნო საკითხების შესახებ ცოდნის გაღრმავება იყო. ისინი დეტალურად გაეცნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადების პროცესსა და საარჩევნო ადმინისტრაციის მიმდინარე და დაგეგმილ საქმიანობას. მიიღეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია ელექტრონული ტექნოლოგიების მუშაობის შესახებ და პრაქტიკაში გამოცადეს ტექნოლოგიების მუშაობა. შეხვედრა ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობით გაიმართა. ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობის ფარგლებში დღეს შედგა სასწავლო საინფორმაციო შეხვედრა მუნიციპალიტეტებში არსებული ახალგაზრდული საბჭოების წევრებთან. მათ ჩაუტარდათ ტრენინგი მმართველობითი უნარების გაუმჯობესებაში, ვისაუბრეთ მომავალ თვითმმართველობის არჩევნებზე, როგორ ემზადება ცენტრალური საარჩევნო კომისია, განვიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორიც არის დეზინფორმაცია, ასევე ჩატარდა უშუალოდ იმიტირებული კენჭისყრა, რომელშიც მათ მიიღეს მონაწილეობა. საქართველოს ახალგაზრდულ მრჩეველთა საბჭოების ასოციაციასა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შორის შედგა თანამშრომლობა. გაიმართა პირველი შეხვედრა, სადაც 20 განსხვავებული მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები მრჩეველთა საბჭოს დელეგატები ესწრებოდნენ შეხვედრას. ახალგაზრდები, რომლებიც მუშაობენ თავიანთ მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული მიმართულებით, ვფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მათთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება, რადგან შემდგომ ეს ახალგაზრდები არიან ხიდი სხვა ახალგაზრდებთან მიმართებაში. ასოციაციასა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შორის თანამშრომლობა დარწმუნებულია, რომ მომავალშიც გაგრძელდება და კიდევ უფრო ბევრი მასშტაბური შეხვედრები დაორგანიზდება ახალგაზრდებისთვის. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, რადგან ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორიც არის ადამიანური რესურსების მართვა, საარჩევნო პროცესები, ასევე ვნახეთ თუ როგორ მუშაობს თანამედროვე ტექნოლოგიები პრაქტიკაში და ამ ძალიან მნიშვნელოვან ცოდნას ჩვენ ახალგაზრდული საბჭოს წევრები გავაზიარებთ ჩვენს მუნიციპალიტეტებში.